მოგესალმებით 12:00 და ქეთი მაკა და ალექსიო თქვენს წინაშე ვართ და ჩვენი სტუმარია ბატონი გიგა ზედანია, ილია ჭავჭავაძის უნივერსიტეტის რექტორი და ლიკითევსაძე ალექსიო. აი მე თვითონ იუნესკოს ილია უნივერსიტეტის რექტორი. საქართველო ქართული რომანი ეს არის ყოველწლიური კონკურსი 2010 წლიდან რომელსაც ილია სახელმწიფო უნივერსიტეტი ატარებს ქართული ლიტერატურის ხელშეწყობის მიზნით საპრიზო ფონდი შეადგენს 10000 ლარს რომელიც ყველაზე დიდი თანხა არის სხვა კონკურსებთან შედარებით. აი იური არის ყოველთვის კონფიდენციალური, ერთთვიის განმავლობაში იურისტები კითხულობენ ამ ნაწარმოებებს და შემდეგ ქულების მიხედვით გამოვლენდება ხოლმე საუკეთესო რომანი. ოღონდ ერთი შეстоრება რო წელს არის 20000 საპრიზო ფონდი, იმისთვის შარშენ არ ჩატარებულა სიმცირის გამო რომანების. otel-ს იქნებ ორი პრიზი გაცემული. აი, ანუ ორს გადაეცემა. ზოგადად თავიდან რომ მოვყვეთ, რატო გაჩნდა იდეა საერთოდ რომ უნივერსიტეტს ხონოდა ეს პროექტი. რასაც მქონდა, ესე იგი, ჩემ ჩემ მეკობრებს არანა გამომცემლობებიც და ავტორებიც და აა, როდესაც მქონდა მათთან ხშირად გვიলাপარა ეგ ამაზე, თუ როგორ გვაკლია განვითარებული, რომ განვითარებული იყოს საკუთრად რომანის ჟანრი. ესე განვითარებული არის პატარა მოთხრობა, განვითარებული არის რაღაც ნოველა. დიდი მოთხრობა, ხანდახან დიდ მოთხრობებს ეძახიან რომანებს, საქართველოსაც არ არის მართალი. და მაგ რომანი მაინც არ არის გამართებული და მაინც ხაიმ ბოლდროს მე მაინც ვფიქრობ თუ ამ ბოლდროს რომ შეიმჩნევა ფაქტი, რომ ჟან-რობრი ვიმრაო ფერონე რომანებს შეიძლება შეიძლება პრეზიდენტ ამსახურება არის. тоб диритად იდეა ამ პრიზის საერთам სისტემის იმიტო და შეიძლება ერთ-ერთი ადამიანმა აიღოს ორჯერ ეს პრიზი ეს ნიშნავს იმას რომ ეს აქედან ავტომატურად ესე იგი როგორც კონკურების პრემია ასე როგორც კონკურების პრემია იმიტო ეს არის მიმრთული არა და უშუალოდ არ დაფასებაზე არამედ რომანის ჟანრის გამოყენებაზე ანუ ესე იგი შეიძლება ძალიან კარგი მეორეჯერ არ იღებს მანატილა მეორეჯერ მოტიულებს არიღებს ეს გზას უხსნის ახალგაზრდებს რომაც სადონ ანუ რეგულოს ხმება რომ სულोसდა ბოლოს ყველა მეტრი აიღებს აპრიზს ხო? მისკენ გარკ რომანს დაწეს და შემდეგ უკვე ახალგაზრდაებს ექნება თუ მის შანსს. ანუ თქვა თუ 2010 წელი საკამორჩილოზე გადაგააწყო, მე აპრიზს აღარ აიღებს, ვერცადა ბურჯულოზე აპრიზს აღარ აიღებს, აი ესე იგი წელს ეგ ახ გაიგებს ცოტა ხანში კიდევ ვინმე რაღარ აიღებს, სამ აპრიზ მოვალს. ბატონო, თუმცა რა კრიტერიუმები არსებობს, რის მიხედვით აფასებენ რომანებს? ისეთ მახცენეთ ჟანრობრივი ხოვობა. თუ თქვა, თვაქს ხუთი კარგი რომანი. აი, თქვით როგორ არის ესე იმდაოდ რამდა ეს არის მას კითხოლების პრიზი, ესე პროფესიონალები და ლიტერატურის მოყვარულები იყვნენ ამ შემთხვევაში ჟიურის, რომელიც შედგებოდა პროფესორებისაგან და სტუდენტებისგან. ესენი არიან მკითხველები და მკითხველები აკეთებენ განხილულ სიას. შემდეგ განხილულ სიას აგზავნიან დარდებო მათეი კულები ერთმანეთს და ბრუნდება ესე ყოველგვარი კამათის კონსენსუსის სისტემის გარში კონსენსუსი ხდება ასე თვა შეჯამებით იმ ფულებით, რომელსაც ისინი დაუწერენ ამロმანევს. თუმცა სახელია ილია ჭავჭავაძის უნივერსიტეტის პრემია. ილია ილას სახელმწიფო უნივერსიტეტის პრემია. ამ შემთხვევაში ოე ანუ რამდენად ემსახურება ეს რომ გარკულწილად აკადემიური წრეები რამდენად აغيარებენ თქოთ აი ამ რომელს რამდენად ძდება ანუ რეალურად კრიტიკა საქართველოსი არ არსებობს შესაბამისად უბრალოდ თავიrowDataვანებუთ იმას რომ თანამედროვე ლიტერატურის ისტორიის სახელმწიფო არ გვაქვს გალცი პრემიის არსებობა ზოგადად ძალიან ნიშნულოვანია იმიტომ რომ თანამედროვე ავტორებისთვის აკადემიური წრეებიდან რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს ეს ფაქტიურად იმედად რამდად პროფესორები იღებენ მოწილობას ეს არის აკადემიური ფაკულტატა აკადემიური პრემია არის ანუ აკადემიური აკადემიური მხარი მხრიდან აღიარება იმასეთ რომელ საუკეთსო რომელ და საუკეთესო რომელი საქართველოსში და თვითონ ფორმატიც როდესაც ეს გამორჯობული წერალი შემდეგ უკვე იანვარში მოდის უნივერსიტეტის კითხვის ლექციას ესეც მიუთებს იმასე რომ ეს არის აკადემიური самқаროს ხვიდდან საქართველოს აკადემიის სამқаროს ხვიდდან რაღაც ნაბიჯი გადადგმული რომანის გამთავარებლის აკენდა სამწუხაროდ კონფლიქტია. ბატონო, კიდევ ისიც მე საინტერესო იყო ის რომ თქვა და ჟიური არ განიხილოს და დისკუსიების თანახმად არ მიდიან რაღაცა საბოლოო გადაწყვეტილებამდე, ანუ უბრალოდ აფიქსირებენ თავიანთ შეულცხო. რატომ რატომ გადაწყვეტთ ესე? იქით როგორ არის ესე, ну საბოლოო ჯამში ხო? ესე იგი, რაცა უნდა თეორიები იყოსენ ჟიურის წევრებთან და მერწმუნეთ არიან ჟურიშის ჟურიშის ესეთ ხალხი მათ კარგად იციან ლიტერატურული თეორიები. სალვო ჯამში რომანის მოწონება არ მოწონება, მასაც ამსახურებს ლიტერატურული გემოვნების და ეხება ლიტერატურულ გემოვნებას. ლიტერატურული გემოვნებაზე იგი თვითონ არ გამოთობენ, ლიტერატურული გემოვნებაზე, ну თქვათ რომ ეს მე მგონი ყველაზე მეც გამოთ. კარგად ამობებს ამბობენ, ამადენ დროს ყველა გამოთ ლიტერატურულ გემოვნებას და თავლდება იმით რომ გემოვნებაზე არ გამოთოთ, ხო? როგორც წესი, მის აბსოლუტურად თავისგემულებაზე დაყნობენ და უწერონ ის ხულა რომელსაც ის ხულა რომელსაც მათ მიაჩნიათ რომ ის იმსახურებს თუმცა ბატონო გიგიი ახსენეთ რომ გიური ანუ რა როგორ კომპლექტება ესე იგი გიური კონკურენტები კონკურენტები ეს პროფესორებს როდესაც იწება პროცედურა კონკურსმომძადების ექსამზნება წერილის სადაც არის თქვენ მისაც გინდათ გააკეთეთ განაცხადი მონოცილებოზე პირველი 6-ში ვინც აკეთებს განაცხადს ის ავტომატურად ფიქსირდება როგორც იურისწევრი. სტუდენტებს ასევე ეკძაონება წერილი და ვებგვერდით რომ გამოაგზავნონ ამოტივაციო წერილი, რატომ გინდათ იურისწევრიობა და შემდეგ აის 6 ადამიანს ერჩევს 5 სტუდენტს. აჰა. ანუ რეალურად მაიცნ მეგონია რომ არის გათვლა იმაზე რომ ამ შემოწული რომანებიდან იქნება მხოლოდ 2-3 კარგი. ანუ ჟანრული მრავალფეროვნებაც არსებობს. სიტყვაზე შემოვიდათ თქო 5 კარგი რომანი. აა საიფა, სამეცნიერო ფანტასტიკა, ფენტეზი. და ეს შემდგა დეფექტი რ როგორ არჩევთ რა კრიტერიუმები არის ხარისხიანი ზუსტად დაწერილი რომ ის ხო ის ხარისხიანი ზუსტად დაწერილი რომ არის საბოლოო ჯამში ერჩევა იმის მიხედვით რა მოსწონთ ჟურის წევრებს ანუ ეს არ მკითხველების პრიზი ეს არ არის პროფესიონალ ლიტერატურების პრიზი ამიტომაც მკითხოს აქვს ესე იგი სრული უფლება საკუთარ ეგემონებს და მოწონების მიხედვით გადაწყვეტოს რომელი რომანი არის მისთვის ანუ პრინციპში მათ კეთილსინდისიერობაც არის დამოკიდებული ანუ ვერავინ ვერ აკონტროლებს გამვლელ ყოველ როდესაც კეთილსინდისიერობაზე არის დამოკიდებული ამავე დროს მათ ე ერთმანეთი არიციან იმ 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 მომენტამდე, როდესაც ისინი იყريبებიან დააცხადებენ თუ ვინ გამოიმარჯვრა, ასე რომ პოლიციები შეכנסს აქ, პრინციპში გამორჩულეთ, მე ხოლმე არ დაიცხეს დავუშვეთ აი სერული და ابوვინარი, საბოვინარი ესე იგი დავუშვეთ ეს ისინი არ გააგზავნეს SMS-ები, და დაიწყეს SMS-ის გამოკითხვა, არ ამგონია რომ ესეც გამოვიდეს, თუ ვიღაცამ ვიღაცამ დაიწყო, ასე რომ პრინციპში აი ეს ის რომ ისინი არიწნობენ ერთმანეს მანამდე სანამ ერთმანეს შეხვდებიან, ესეც იმას მიუთითებს, რომ ასე ვთქვათ, ესე იგი ორგანიზაციის ხვრივე ეს კეთილსინდისიერი და ეს არ კონკურსია. და ეს რამგანა პიროვა რო წელს ორად გამოიყო პრიზიას, ხო თორედი კეთა იყო ანუ ორ პრიზა, ანუ წელს ორი პრიზი, ეხლა შარშან არ ჩაგვიტარება, შარშან იქო ხოლდ როარომანი. სხვა ჩვენ რაღაც ისეთი ეს არის, კანონზომიერება, როცა პოლიტიკური. რომანების სიმრავლემ უკაცრავად თუ იმან რომ მართლა. არა არა, ხარ ხარ, არა, სხვა ჩვენს ახლა ვერ ვიტყვირო უხარო ცხოვრობადები იყვნენ. ვიរნობაროთ, მაგრამ სიმცირებ რომანებს და ეს საერთოდ ისეთია. შეიძლება ჩვენ შევცდომა გავუშვით, დაუშვით, ესე იგი შარშას უნდა გავაკეთებია და მე ვფიქრობ, რომ ესეთ რამე ზარგავიმ მეორეთ, მაგრამ ნუ აი მაშინ რობი მიშველი გავაცყეთ, რომ რაკი როა რომანია და იყო დაპირისპირე როა რომანსა და ოც რომנסა 19 რომანში საცინა წლებში იყო. ამიტომ გადაგაცყეთ, რომ შემდეგ წელს გამოგეცხადებია ორი პრიზი. ესე იგი სულ არნიშნავს, რომ მე და მეც ესე იგი 2000 12-ში გამოცხადებული რომანები მიიღებს ჯილდოს 2013-ში მეორე. არა, ანუ შეიძლება 2013-ში გამოცხადებულ რომან მომიიღოს ევროპული პრიზი, ან 2012-ში გამოცხადებულ რომან მომიიღოს, რომანებმა მიიღოს პრიზები. აა თუმცა ის პრიზები რომ ავტორმა თვითონა გამოაგზავნოს, ან გამოცხადებულობა რომანი. ა ხო არ არის ის იმის საფრთხე რომ თქვა, კარგი რომანი საერთოდ ვერ მოხვდეს, ანუ რომ დრო თ ვერ გაიგოს ამ კონკურსის შეფეთ და ჩვენ ყველას ძალიანაც ვაფთხილებთ დაჟინებით. აი ხოლოს გქუნდა ესე იგი აი ხოლოს მოვდიოდი აკურსულო კავრის გამოცხადებას კომუნდა ლაპარაკით ნუ იქ იყო თავხდებოდით იმაზე ანუ ელექტრონული ფორმით გავაგზავნე როგორ გავაგზავნდიან იქნებ თორე საბადან ჩამოსატურით მოკდა ეს ამაზე მიდის და ყველა გამოცხადებას ველაპარაკებით და დაჟინებულად ვთქოვთ რომ მად გავაგზავნა ამovidros რა თქმა უნდა ავტორებსაც უფლება აქვს ესე იგი თუ მათი გამოცხადება არ გამოიჩენს ამ არიფაც თვითონ მოიტანონ და დამოადგენონ, ესე იგი, ყველა რომანი, რომელიც PDF ფაილად დევს ინტერნეტში, ასევე ხელའგზლებელია, რო იყოს განხელგული და უკვე მივიღეთ random-ი რომანი, რომელიც PDF-ის ფაილით ფაილის ახეთ არის განთავსებული ინტერნეტში, ასე რომ, عاوز მეველოდები რომ 20 რომანი მაინც იქნება განსახელველი. ორივე წლის ანუ ეს ელექტრონულ წეგებს აუბრობთ თუ ბლოგზე რომ დავდო? არა, ბლოგზე რომ დადოთ, არა, არა, უნდა იყოს ეს PDF ფაილი უნდა იყოს. აი, მთელ PDF ფაილი თვლა საერთოდ აი ეს აი ماشي რა, ესე იგი, თანამედროვე электронном самvarphiроше pdf файლით ხოლება ციგნათ ანუ რო ყოფილო pdf ფაილი რო დაუდოთ საკუთარო კი შეგიძლიათ pdf ფაილით საკუთარო დოკუმენტს თუ დადებთ pdf-ს რომელიც იქნება ღია ყველასათვის და განფლოთ ეს შეიძლება კი თუმცა მე მაინც ისი კითხო მაწუხებს ერთი თვე მე პირადად რომ იყოს იურის წევრი მაქსიმუმ მოვასწრო ხუთი აი ასე დრო მაგრამ ნუ გამოდინარ ექინან რომ ისინი არიან მოთხოვნები ეს იურის წერები არიან მოთხოვნები მათ გამოცემული რომანების დიდი საწეთხოვლი უნდა კონდეთ ოღონდ ახლა მე მაგალითად იურა რომანიდან რომელიც შემოვიდა შარშან 4 წაკითხვულ კონდა. აჰა. ასე რომ გავამდიან ერჩიდა რომ სტუდენტებს ისე ჩემზე მეტად თუ აქვთ რბები, რომ მე უპრომეთი უნდა ქონდეს დაკითხული, თუ ისინი კითხოლები არიან და ასევე პროფესორებიც იმდათ რამდენად ისინი არიან, ну, в тоquat ऐसे профессиональные мкითხელები, მათაც савараудуა, რომ ჟიურუსწევრი, რომელსაც აინტერესებს ქართული რომანის განვითარება, მედანმე 25 ნოემბერს არის წექსს ამ რომანის კითხოს და მას რაღაცა დაკითხულება აქვს. એટલે ბატონო, კი, აი, ქართული რომანი, რა კრიზისი, აი, რა კრიზისსაც აუბრობთ, და როცა აუბრობთ განვითარებას, ვთქვათ, რა რა მიმართულებით უნდა განვითარდეს. ეს როგორ არის? ეს იგი, მეوارდა, ეს იგი, ჟან-რობერვი დიფერენციალი. ну, ჟანრის კრიზისი რო არის, ну ყველა мучит так амазарocamotobt garda amisa ძალიან ხშირია ძალიან ხშირია კი არა ხო რომანის თვითონ რომანის დაწერა არის დამოუკიდებელი ძალიან დეტალად ავტორის განათლებაზე და ავტორის მიერ ლიტერატურის როგორც პროფესიის სწოდნაზე ანუ ამ შემთხვევაში ვერ გამozuრები, კარგი ისტორიის მოყოლა და წერის ნიჭი, მეტོ་ რომ და ეცოდე სტრუქტურირება, უნდა ეცოდე, ესე იგი რა ხდება, ამბავი როგორ უნდა გალაგდეს, როგორ უნდა გაიშალოს. ასე ყველაფერი მოითხოვს ცოდნას და ეს ყველაფერი მოითხოვს განათლებას. თუ ისე რომ ავიღოთ სტერი პრაჟეტი, რომის რომანჩივით ძალიან ბევრი ცნობილი და ისეთ წერილის პაროდია შეხვდებით და ძალიან ბევრი არამატერი პრაჟეტი, როჟა ზელაზნის როაიყო თიქაც ხო, ვიצლება بال고사ले პირველ გორდით თქვა შეიძლება პაროდი და ნუ შემოკძელდება და გრძელდება სხვადასხვა ხო ესე იგი განათლებას პაროდიურების უნდას იმიტომ ფაქტობრივად თარამედრო რომანები საერთოდ ინტერტექსუალობის გარშე ძნელი წარმოსადგენია და ფაქტობრივად არ არსებობს თარამედრო რომანები ინტერტექსტუალური მეთოდების და აი ამ ინტერტექსტუალური სტილის გამოყენების გარშე სახელოსოში ეს რა თქმა უნდა არი ცოტა ძალიან ცოტა შესვლა თქოს და ეს ერთი მხრივ ინდერტავნადაც ეს არის საუნივერსიტეტო პრემია, ეს არის ممრთული განათლებაზე, უპირველეს ყოვლისა რომ განათლება შეਊცყოს ხელი, მეტორ ვერდაც არ გრომოს თუ არ ახალ განათლებული და მეორე მხრივ თვითონ ჟურნალების განათლებაზე, რომელიც აი ეს შეიძლება თქოს, რომ ეს უამ ბოლო დროს რამდენიმე ახალ ჟურნალში დაიწყეს წერა ქართულმამ წერლებმა. ეს შეიძლება ითქვას, რომ სწორედ თქვენ არ თქვით, რომ განათლებაზე ორიენტირებულია, აქთან გამიმნ diaryა, რომ ეს ტრადიცია დანერგეთ, ასე თქვათ, რომ გამარჯვებული წერალია, აუცილებლად ეკითხulobs ლექციას. Ну, курс совсем занят, заинтересовывает поко акас, э, эти геос лекция ძალიან საინტერესო იყო და ზაც лекция ძალიან საინტერესო იყო. Тамაც დაბათახმობა есть, мы усминал лекциях. Да и жеуриши студентеები უფრო ჭარბობენ თუ? А, 6 профессора и 5 студентов. Ано 11 ადამიანები, რომელთაც უნდა შეეხოს ეს ერთი თვის განმავლობაში დაწერილი წლების განმავლობაში დაწერილი რომანები. Вот и гадавите თქვენс გამომცემლობაზე. Это вдруг серияце, რომელიც კუნგააკეთეთ ეს არის, ну, фэнтези серия, თუმცა, как არის, шесული детективიც, ხო? ხო, ეს არ არის, არ ამარტო фэнтези, ხო, ეს არის, в общем, ну, ऐसे даварפות, что, э, იგი, ეს არის უნივერსიტეტის ცემს ჟან-ルク კრიზისის რომანებში, სათავტოელში ჟან-კრიზის კრიზისის არის იმ რომანებში ცემს. თუმცა მეტი драмаი, virt тудат dick francis, тудат steri bracte. არის საკმაოდ გაყიდვადი, 50 მილიონია მისი ტირაჟი, ხო? აი, ამ შემთხვევაში კერძო გამომცემლობაა. ანუ როგორც ბიზნესი, რატომ არ მოუვიდა თავში რომ ჟანრული კრიზისი, თუნდაც ჟანრული კრიზისი და როგორ გამოიცედა, ასე რომ მე აღმო მოგა. აი მე ვიცით მაგას შესაძლოა, საქართველოსში მაйдаმაის ესე წინები არ იყიდებოდა. აჰ მაйдаმაის ახალ ესე იგი საკუთარი ესე გამოსილებით ვიცი. აა არ იყიდებოდა ბევრი ამის გამო. შეიძლება идеოლოგიური მიღQbლობის გამოც კი, იმიტომ რომ აი ესე იგი როგორც გახსოვთ ოი, მის ეკლესიის პროტესტეს გამო, ჰარი პოტერის რამდენიტი რა ჩავარდა, ხო? შეიძლება ამის გამო შეიძლება იმის გამოც რომ იმას სკოლაში პრინციპში არ ასწავლებენ იმას, რაც უნდა ასწავლიდნენ, როდესაც ლიტერატურას ასწავლიან და ამიტომაც სკოლიდან გამოსულებს მაიდამე წარმოგდება თუ სად უნდა ნახონ საინტერესო ლიტერატურა? და თან ახალგაზრდებისათვის და ბავშვებისათვის ინტერესულად რომ მაიდამეც არის ეს. და თუმცა არც უნივერსიტეტში არ გწелდება ეს. აი თანამედროვე ლიტერატურის ისტორიის სამაგზავნელო გვაქვს. სამაგზავნელო აკადემულო ლიტერატურის, არა, ინსტიტუტი მუშაობდა, მაგრამ ლიტერატურის ინსტიტუტი რასაკეთესო მეთქვათ არ ვიცით, რომ არ შემოდის იმ უნივერსიტეტის ისე მაშინ, მაგრამ თანამედროვე ლიტერატურის ისტორია ჩვენთან ისწავლება და ასწავლება ძალიან კარგი პროფესიონალი პატაჭხევიძე და მის ლექციებს აღგებობს ძალიან დიდი პოპულარობა ეს სასწავלות თანამედრო ამერიკულ და ინგლისურ ლიტერატურას. ის ისწავლა თანამედრო ლიტერატურა ისწავლა სამწუხაროდ ცოტა რთულიan ბავია, იმიტომ რომ სამწუხაროდ რო დაწერო იმისთვის უნდა იყოს, ისე იგი რამდენიმე ძალიან კარგი მკვლევარი უნდა გყავდეს თანამედრო ლიტერატურაში, საქართველოს სამწუხაროდ ეს არ აქვს. იმედია იმ სტუდენტები და რომლებიც დღეს დადიან უნივერსიტეტში და კონკრეტულად ჩვენს უნივერსიტეტში იქიდან გამოვა. სიტუაციურ კვლევებს და image-ს მოგვეკნებოდა თარამო დროებით და ესე იგი როგორც ერთ უნივერსიტეტი თვითონა იმ პრიორიტეტებს რა გამოსცეს რაც იქნები პრიორიტეტს ამ შემთხვევაში ესე იგი არჩევს გამომცემლობა გამომცემლობა შემდეგ უთანხმებს აკადემიურ საბჭოს და მე პიროდო და შემდეგ უკვე ამის მიხედვით ხდება გადაწყვეტა თუ რა უნდა გამოსახა ტერიფრაჭეტის როჟო ზელაძე და ფენსისის შესახếp ეხლა არ ამგონია რომ ვინმეს გაუჩნდება ისე გაძვირდება მაგ ინტერფერი და ფანტასტიკური ნათება ესეყა ადამიანი რომ როგორც თვითონ ამბობს ეს ყო ანტიშხამი 70-იანებში შეკნელული უსახური ფანტაზისტის да, риция, заодно это, ძალიან ძალიან интересно. пародия сатира, да, пародия сатира, ძალიან вот эти, საინტერესო და ეს эти, ну, შეიძლება так сказать, ეს эти взнулые романеები. დინოზავრები თანამედროვე იდიომები, ლაბორაკოლები. ძალიან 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 სასაცილო. ანუ სანამ სასოის მასენდა ვერტი ერთი მომენტი, რადგანაც ეს არის ერთი რომანი აქვს ტერიპრაცის აი ამ диск диск სამყაროს ციკლში პატარა გვერდები და ნუ გვერდები ესეთი არის, გვერდები არსებობს სამყაროში, შემდეგ პაულობი თავის მიנדერობს, რაც უბერ მიנדეوارი ყოფთ, მithupro ესე იგი ძლიერები არის. და შემდეგაც უფრო აკლდებათ მიנדერები, მithupro სუსტები არის. ხოდა ერთ ერთი ერთი ეს არის პასაჟია, სადაც ეს პატარა გვერდი უკავშირდება იმას, ხრუს წფებს. და მეរស ავტორის კომენტარი რომ ის ხურს ხებს დაუკავშირდა და ამითი შეექვნა წარმოძგენა წარმოძგენა ადამიანებს მაგრამ იქვე 2 კილომეტრში თხების წყებს იყო და იმას რომ დაუკავშირებოდა სულ სხვა ნერ წარმოძგენა ისებოდა ადამიანებს აი მე ვარ სერი დენეშთი გამურჩეული ასე რეი ბრედბერის ბაბუა წويرას ღვინო რომელიც არის ასე რეი ბრედბერის გამურჩეული ციგნები წინა დეტექტივი კი რეი ბრედბერის გამურჩეული ციგნები არ არის მარტო იმიტომ რეი ბრედბერის ცოტა დეტექტივი აქვს ამ ნაწარმოებს ეს არის ეს ციგნები აი ყოლ ამიცის ხო სტივენ קינגის რომანები რომ კალაქში რო ხდება რაღაც საშნელება ანუ ეს აი სიუჟეტი რომ კალაქში ხდება საშნელება და ეს კალაქში არის რაღაცა ესეთი ავტონომიური სისტემა რომელიც ამას განაპირობებს ან რაღაც სუდანბებს ეს არის აი რეი ბრედბერის აი რომანის გავლენი დაწერილი. ანუ ეს სტილი, ესა განსა ქალაკის ჰორორიეს შექნა რეიბრედბერი და შემდგომაც স্টিვენ კინგმა და სხვა იმები გაგდო. ამ მხრივ ძალიან საინტერესო საინტერესო რომანებია. თუმცა რომანი, ანუ თვითონ როგორც ამბობს, იმით დაइजყ옴 რომანის წერა, რომ დეტექტივიშია, აი კრიზისი სწორედ შენიშნა და ამის გამო რომ დაეწერა ხარისხიანი დეტექტივი და ის სტერეოტიპი რომ ხდება ეს არის. ხო, თუმცა დაუძო საფუძველი იმას რა, ქალაკის ჰორორის იმას ჟანრს თუ ქუეჟანს რა. Кэтели, сейчас где есть Роджерс Зелаздис, Марторкис нишани. Ну, это Рамберс хроники, это пять, ну, это 2 хроника дотерляс Роджер Зелазди, ძალიან ცნობილი ავტორია, его, ალბათ, э, ყველაზე უფრო გაიგდოთ და ყველა ფუწნობილი ავტორი სამ გარდაიცვალა და ის გარდაიცვალა ჰარი პოტერამდე ბევრად ადრე. ახლახან არა ეს 10 წელი, 10 10-12 წლის წინ გარდაიცვალა წარმოშობილი. ის დიფერენსი გარდაიცვალა ახლახან, სანამ კონტაქტ თქვენ კონტაქტი და უნდა და კარტო. ხო, უნდა ხო, ხო, უნდა და წავით. კი, აქ იყო მაგას ესა. ხო და აი ძელაზნი იყო ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო აი ეს არის ე ზელაზინსი კითხვა ძალიან სასარგებლოა იმის თქო, რომ და გამოიგო რა უნდა იყოს ეს ფენტეზის ავტორი, მაგრამ ის იყო მითოლოგიის პროფესორი ერთ-ერთი ამერიკული უნივერსიტეტის. ნუ საბძოლო ხელოვნების ოსტატი და ეს ყველაფერი არის ასახულების ეს წიგში და ძალიან საინტერესო საინტერესო მოდიფიკაციები აქვს არსებული მითოლოგიების. ინდური სკულტურის ბერზნულის შौं და ყველაფრის ესეი, ყველა მითოლოგია პოულობს ასახვას მის ზიგნებსში, რაც ძალიან საინტერესოა არამარტო სიუჟეტის ხრიობა, არავითარ დასხრიობას, არამედ ძალიან ბევრ მითოლოგიას ხედავ და იგებ ცოცხლად, როდესაც კითხულობ ზელაზნის ზიგნებს. და ეს ზიგნი, რომელიც მე არ ვიცოდი, ფოთლების ჭრილწინა ამბი, ამამოტოც უნემოტო, ააუცილებლად გირჩევთ ამის ეს ახლა ახლა არ არის გაყიდვაში, მე თვითონ დამთავრდა ტირაჟი და ამას გამოვცემთ თავიდან. ну раტომ ესე იგი მე თავისთავად ძალიან საინტერესო წიგნია და ძინას ინტერესში არის რატომ არის საინტერესო და მნიშვნელოვანი იაპონური კულტურის ვისაც ორი სიტყვით ესე იგი რო აღწერო აი ჯარმუშის როგორია ფილმს ძაღლის სამოსი იაპონური რომ კონცეპტზეა ბოთ ეს არის 사무რაის 사무რაის გზა ხო 사무რაის ხო 사무რაის თუ და ძაღლი მოჩვენებო სამურაეგოა და ძაღლი მოჩვენებო სამურაეგოა და დაწერილა ეს ეს თავરેბი კონდი პირო კითხულობს ეს იმის მიხედვით იქცევა ეს არის ეს წიგნი А. Там, как я витне было, что мититабули полный по указана аннотация, потому что это сам типов гайдбов газдита. Но, но, однако, раздана агара есть, сколько сейчас в отпобаше, да, но, дав тоalesне, то есть, то, что, а, да, раздана агара есть, то есть, иидება ეს жанრი და, то есть, и, а, он чедарцода дайбашта, то есть, 2 წლის განმავლობაში იყიდებოდა, ну, справат ара. Ну, ещё, что, შეიძლება შეცვალოთ პოლიტიკა, то, что, вот эти агрессивული საреклам პოლიტიკა დაუწყოთ იმсоц, что это не гайдбов. Японური კულტურის შესახებ აუცილებლად გავაკეთეთ ერთ-ერთი გადაცემაში და აუცილებლად მოიგწევთ თქვენ Да, вот эти 2 книги, которые я, как бы, в магазине заупхдил, к тuyềnи, университетас გამომცელობაс, это есть Иммануэл Канти და მიშელ Фуკო რა არის გამომთლებობა და შესავალი წერილია. Блядно гигис. А, экотვნის, а, ძალიან საინტერესო ორივე эссе, ორივე автоრი, то есть Канти და Фуკო. Ано, როგორ. Кстати, а, есть традиция არის, eseki Фуко, eseki эс тавис дрозе ერთ-ერთი журналом გამომაცხადა конкурсы. сатаурит რა არის განმატლებობა, იმიტომ რომ იმ დროს ეს იყო ძალიან ესე იგი პოპულარული თემა ევროპაში. კანტმა დაწერა, ესე იგი პასუხად ერთ-ერთ იმაზე, ერთ-ერთ ერთ-ერთ ავტორზეパスუხად დაწერა ეს თავისი სა თავისი წერილი ძალიან საინტერესო წერილი იმდათ რამდენად ეს არის ფაქტიურად მიმართო მონარქისად მი და თხოვნა ლიბერალიზაციის და ამავდროულს ნუ ეს იმანო კანტია და ამიტომ ძალიან საინტერესო რაღაცასაც ნახავთ ფუკომ დაწერა დაახლოებით 100 წელს 100 წელს მეტი მეტი წელი შემდე და ასევე სტატია სათაურეთ რა არის განათლებობა, სადაც ის ერთი მხრივ ეხმაურება კანტს და მეორე მხრივ ეს უკვე პოლიტიკური ტრაქტატი აღარ არის, უფრო ამ შემთხვევაში თხილობს იპოს ფილოსოფის ადგილს თანამედროვე სამყაროში. და გარდა ამისა, თვითონ ამ ჩემ წერილში კიდევ განხილული არის სათაურეთ რეცეფცია განათლებობის შესახებ. ეს არის ფრანკფურტის სკოლის მიერ გაკეთებული რეცეფცია და ნუ ლაცათია რომ ეს პასუხები ამ კითხვაზე და სათაურეთ როლი რაღაცნაირად იყოს ერთიანობაში მოყვანილი. და ბოლო ციგნი ეს არის ვასილი კანძის კანდინსკი სულიერების შეხედულებების ლევან გამბაშის თარგმანი ლევან გამბაში ასევე არის ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი თანამშრომელი და ძალიან კარგი არის თითოეული კი და ის ხო კანძისკი ეს ესეც ესეც ნაკლევობა ის იმაში ხელოვნების თეორიაში თანამედროვე აზრი და აზროვნება ხელოვნებაზე ძალიან ცოტა არის ნათარგმნი საქართველოს ისე ხო ჩვენ ამას ვაგრძელებთ ამ ტრადიციას და რომელიც ვცდილობთ რომ შევქმნათ და მალე კიდევ გამოცეთ რაღაცებს ამ მიმართულებით იმისათვის რომ ქართულ ამ კითხულებაში განსაკუთრებული სტუდენტებმა გაიგონ როგორ ხდება თანამედროვე სამყაროში კანდისკი ხო თანამედროვე არ არის მაგრამ აი აქედან დაიწყო ხო ხელოვნების ისტორია ისტორია მაგრამ ეს არის ამავე დროს აზროვნების ის წესი რომელიც საფუძვლად დაედო თანამედროვე ხელოვნებას იმიტომ რომ ხო რა არის მარტო ესე იგი მარტო ხატვის ნიჭი ხო ეს არის თეორიები და წარმოადგენები რომელიც საბუზულად თანამედროვე ხელოვნებას, თანამედროვე კინოს, თანამედროვე მუსიკას. სამწუხაროდ ჩვენი დროი წურება და ბოლოსკენ ისევ ლიტერატურულ კონკურს რომ დაუგზავნოთ 25 დეკემბერს გამოვលින්დება. 25 დეკემბერს გამოვលින්დება, 25 ნოემბრამდე არის წიგნების მიღება. განცხადები უკვე განცხადები უკვე მოდის, კიდევ შემოვა, კიდევ ველოდებით. და ეს ერთი მხრივ ავტორებისათვის და გამომცემლობისთვის არ კარგი, იმიტომ რომ ავტორისათვის ეს არის სახელი და ყოველდღიური პრემია საქართველოსი და გამომცემლობისთვის ეს რა თქმა უნდა არის სახელი და პრესტიჟი, რომ ის გამომცემული წიგნ ამ ავტორის სახschutz კიდევ ერთხელ გაიყიდება წარმატებულად. უმრესი მატლობი ჩვენი სტომარი იყო გიგი თევზაძე, დიდი ბუჩიშე რომ შემოშალა თავი თქვენი სახელი, ელია სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი. აუცილებლად თუ 2012-2013 წლებში დააწერეთ რომანი, გამოაქვეყნეთ, ან უბრალოდ ელექტრონული სახითarcsebobs 25 ნოემბერამდე გაქვთ შანსი მე ვიღოთ ამ კონკურსში პრემიეს პრემიის კონკურსში მონაწილეობა დიდი მადლობა სტუმრობისთვის და აუცილებლად შეიძლება შეიძინოთ ეს წიგნები ახალი რეკლამა